რატომ არ იწყება საქმის ძიება ამომრჩეველთა მოსყიდვის მუხლით რეგიონებში მოსახლეობისთვის გაშლილი სუფრების გამო? ქეიფი ნაციონალების ეგიდით ამჯერად სუფრას თეთრი წყაროს რაიონში ინტენსიურად ჩლის დეპუტატი დავით ბეჟუაშვილი. სოფლების უმეტესობას არ აქვს სასმელი წყალი, გაფუჭებულია გზები, დღემდე არ არის შეკეთებული მიწისძვრისგან დაზიანებული სახლები, მაჟორიტარი დეპუტატი კი მათ საკვებით უმასპინძლდება. არის თუ არა ეს დანაშაული საქართველოს მოქალაქისთვის ფულადი სახსრების, საჩუქრების, მატერიალური თუ არამატერიალურ ფასეულობათა გადაცემა კანონით ისჯება? ასურათელების ნაწილმა სოფელში საერთო სახალხო პურმარილი, რომელსაც თეთრი წყაროს დეპუტატი დავით ბეჟუაშვილი დაესწრო, შეურაცხმყოფელად მიიღო. ნაწილი კი ინფო 9-ის ჟურნალისტებს არწმუნებდა, რომ ეს სოფლის ტრადიციაა და ამგვარი პურმარილი 9 წელია ყოველწლიურად იმართება. ყოველ წელს არის. ამას მიჩვეულები ვართ, ოჯახებში მართავდი. კიდევ რესტორანში მართავდი და ეხლა უკვე აქ ვაკეთებ. ვის მიერ არის დაფინანსებული ეს ყველაფერი? დაფინანსებას ვერ გეტყვით, მაგრამ სოფლის ხარჯებით ავაგროვეთ ფული ჩვენ. რამდენი არის? ვისაც რა შესაძლებლობა ქონდა. არის თუ არა ეს პურმარილი წინა საარჩევნოთ მოსახლეობის მოსყიდვა? ამაზე კომენტარს არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობის წარმომადგენელი აკეთებს. გავაკეთეთ ასე განცხადება ჩვენმა ორგანიზაციამ. განცხადება და მოუწოდეთ კონტროლის პალატას და საქართველოს მთავარ პროკურატურას, რომ გამოეძიებინათ აღნიშნული ფაქტი და თუ დადასტურდებოდა იქ ამორჩევლის მოსყიდვის შემთხვევა, შესაბამისი რეაგირებაც განახორციელებინათ. სოფელ ასურეთის მოსახლეობას ბევრი პრობლემა აქვს. ადგილობრივი გამგეობა პრობლემების მოუგვარებლობას მწირი ბიუჯეტით ხსნის, თუმცა ნელი მაზანაშვილის თქმით, კეიფი არც ისე ცოტა თანხა დაჯდა. ჩამოიარეს მოპატიჟეებმა, დაგპატიჟეს ბეჟუაშვილი დავითი, ზუსტად ესე გითხრეს, გეპატიჟებათო მაღლა სუფრაზეო. და მეუთხარი სხვათაშორის გავიხუმრე და მეუთხარი, რომ რა ჯვარს ხარ იწერს მეთქი? სხვა იქ არავ ყოფილვარ ნამდვილად და არც მივიდოდი, იცი რატომ? მე შეურაცხყოფად ვიგრძენი თავი, რომ ჩვენ მშიურები არა ვართ. მაგ დამჯდარა, მე არ ვიცი როგორც ხალხი ამბობს, ამას ვამბობ შემთხვევით და მაგ დამჯდარა 4500 ლარი. სამზადისის დროს ასურეთში დავით ბეჟუაშვილიც მივიდა. მას სუფრა ასურეთობის დღესასწაულს დაუკავშირა. რა ხდება ასურეთში? შეგიყვარდათ? ჩვენ გვიდოდა იგივე შეკითხვის დასმობა. ხო, რა, მიყვარს თუ არა ასურეთი? არა, თქვენი მოსვლის მიზეზი. ჩემოსვლის მიზეზი სამებობაა და ასურეთლობა. რაც თქვენ გინდა, რაც თქვენ გინდა გაიგოთ, ამას ვერ გეტყვით, არ გეტყვით და დანარჩენ კი კარგად იყავით. ინფო 9-ის ცნობით, სოფლის დატოვებიდან რამდენიმე საათში მათ რესპონდენტი დაუკავშირდა და უთხრა, რომ პოლიციის თანამშრომლებმა ინფო 9-სთან ურთიერთობისგან თავის შეკავება ურჩიეს. დღესვე კონტროლის პალატამ საკუთარ ვებგვერდზე განცხადება გამოაქვეყნა, რომელშიც ნათქვამია, რომ მონიტორინგის სამსახური ამ ფაქტს გამოიკვლევს.